კონტროლის პალატა ფონდ ქართუსგან ანგარიშების წარდგენას ითხოვს. პარალელურად განხილვები მიმდინარეობს სასამართლოში. პალატამ ბიძინა ივანიშვილი სამართალდამრღვევ სუბიექტად ცნობდა ჯარიმის დასაკისრებლად ოქმი მოამზადა. საქმე ეხება ელიტა, ბურჯს და გლობალ ტივის. ადვოკატები ამბობენ, რომ კონტროლის პალატას არ გააჩნია არანაირი დოკუმენტი, რომლითაც მტკიცდება, რომ ამ კომპანიებს ბიძინა ივანიშვილი ფლობს. სასამართლო პროცესზე მოპასუხე მხარემ რამდენიმე შუამდგომლობა დააყენა, მათ შორის პროცესის გადადებისა და მოსამართლის აცილების, თუმცა უშედეგოდ. ჩვენ უწყება სასამართლოში ჩაგვბარდა გუშინ საღამოს დაახლოებით 9:00-ზე და დილის 10:00-ზე უკვე პროცესი იყო დანიშნული. ახსნა განმარტებების ჩამოყალიბებას და რაც თავარია მტკიცებულებების მოგროვებას ჭირდებოდა გარკვეული დრო. ცხადია, რომ ეს დრო გუშინ უბრალოდ არ არსებობდა. კონტროლის პალატა ბიძინა ივანიშვილს ქართული ოცნების სასარგებლოდ წინა თვეებში თანხის გაღებაში ადანაშაულებს. თუმცა ადვოკატები აცხადებენ, რომ ქართული ოცნება პოლიტიკურ პარტიად მხოლოდ 7 მაისს დარეგისტრირდა. რაც შეეხება კომპანიების ელიტა ბურჯისა და ბურჯის ივანიშვილის საკუთრებაში არსებობას, ადვოკატების თქმით სტრუქტურას ამის მტკიცებულება არ გააჩნია. კონტროლის პალატა დაჟინებით აცხადებს, რომ ის თავისი პოლიტიკური და საარჩევნო მიზნების მისაღწევად ხარჯავს კონკრეტულ თანხებს, მაგრამ ვერ უთითებს რომელი ანგარიშიდან ვის სასარგებლოდ რა თანხა რა პირობებით განახორციელა. დღესვე კონტროლის პალატამ ფონდ ქართუსა და ასოციაცია ატოს ფინანსური ანგარიშები მოსთხოვა. კონტროლის პალატის თავმჯდომარის განცხადებით ქართული ოცნების ლიდერებმა სტრუქტურის გაფრთხილება არ გაითვალისწინეს. სამწუხაროდ ჩვენ გვიწევს ადეკვატური რეაგირება და საკმაოდ მკაცრიც, თუმცა ჩვენი თვითმიზანი ჯარიმების გამოწერა არ არის. მაგრამ დღეს უკვე შექმნილია მდგომარეობა, როდესაც ამომრჩეველთა მოსყიდვის ფაქტებმა კორუფციული სქემებით დაფინანსების განხორციელებამ პერმანენტული ხასიათი მიიღო. ახალგაზრდა იურისტების განცხადებით კონტროლის პალატას უჭირს იმის დადასტურება, რომ ელიტა ბურჯი და ბურჯი ივანიშვილის საკუთრებაშია. კონტროლის პალატამ ნამდვილად უნდა დაასაბუდოს, რომ ბიძინა ივანიშვილი არის ამ კომპანიების სამართლებრივად მათი მესაკუთრე, რასაც ამ შემთხვევაში კონტროლის პალატა თავისი მტკიცებულებებით, რომელიც საქმეში აქვს, სამწუხაროდ ვერ ასაბუთებს. სასამართლო 11 ივნის განახლდება. დღევანდელ პროცესზე უსაფრთხოების განსაკუთრებული ზომები მოქმედებდა. სხდომის მონაწილეები დაცვამ ორჯერ შეამოწმა და მობილური ტელეფონები პირადობის მოწმობებთან ერთად ჩამოართვა.